Кавказ онлайнის ყოფილი მფლობელის გაფრთხილება და გაჭიანურებული გამოძიება მამია სანადირაძე პოტენციურ მყიდველებს ურჩევს მუქარი წართმეული ქონება არ შეიძინონ. Прокуратурас სამი წელია საქმეს იძიებს, თუმცა გამოძიების შედეგებთან დაკავშირებით კომენტარს ამდრომდე არ აკეთებს. Кавказ онлайნის ყოფილი მფლობელი კი ამტკიცებს, რომ ყოფილ ხელისუფლებას სწორედ მათ მიერ კონტროლირებადი ინტერნეტ ქსელების მეშვეობით უკანონო მოსმენების საშუალება ამდრომდე აქვს. Кавказ онлайნის გახმაურებული საქმის დეტალები ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. Кавказ онлайნის დამფუძნებელი პოტენციურ მყიდველებს მოუწოდებს კომპანიის სადაო ქონების შეძენაზე უარი თქვას. Мамия სანადირაძე კომპანიას სილქნეს და მაგთიკომს შეახსენებს, რომ მისთვის 150 მილიონიანი ქონების წართმევაზე დავა ლონდონის სასამართლოში მიმდინარეობს. Პარალელურად სისხლის სამართლის საქმის გამოძიებას მთავარი პროკურატურაც აწარმოებს. 28 ოქტომბერს თუ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია ჩათვლის, რომ ინტერნეტ პროვაიდერების გაერთიანებით ბაზარზე მონოპოლია არ იქნება, შესაძლოა სილქნეთმა და მაგთიმ კავკასუსის აქტივები შეიძინონ. ეს ქონება არის სადაო, არის დატაცებული და აღზრული ამ ქონებაზე სისხლის სამართლის საქმე. Кавказ онлайნის ყოფილი მფლობელი ამბობს, რომ სამართლიანობის აღდგენა ჭიანურდება. Прокуратура საქმეს სამი წელია სწავლობს, თუმცა კონკრეტული შედეგი არ ჩანს. მე პირადად ლევან ყარამანიშვილი მხდებოდა და მაგაჩავებდა ასე რომ ვთქვათ, ბოდიში ჟარგონზე, პირადად ეგ ადამიანი იყო, რომელიც ესე იგი მემუქრებოდა გაკოტრებით. სანადირაძის განცხადებით 2008 წელს წილების წართმევაში უშუალოდ ლევან ყარამანიშვილი და მისი ბიზნეს პარტნიორი ხუჩა მაკაცარია მონაწილეობდნენ. სწორედ მათი მუქარის გამო დათმო 150 მილიონიანი ბიზნესი 18 მილიონად და ოჯახთან ერთად ლონდონში წავიდა. სამეწარმეო რეესტრის მიხედვით კავკასუს ონლაინის პარტნიორებად ვირჯინიის კუნძულებზე დარეგისტრირებული ოფშორული კომპანიები ფიქსირდებიან. ხუჩა მაკაცარია კი დოკუმენტების მიხედვით სამეთვალყურეო საბჭოს წევრია. ლევან ყარამანიშვილი ძმასთან გია ყარამანიშვილთან ერთად რუსთავი ორის წილების მფლობელიცა. ეს არის გამოძალვა, სხვისი ქონების გაზრა, განადგურება და მუქარა. ადვოკატის განცხადებით სანადირაძისათვის წილების წართმევა არაერთი მტკიცებულებით დასტურდება. ხუჩა მომისმინე. მათ შორის ფარული აუდიო ჩანაწერით, სადაც ჩანს ყარამანიშვილის ბიზნეს პარტნიორი ხუჩა მაკაცარია სანადირაძეს ბაშინდელი მთავრობის სახელით გაკოტრებით როგორ ემუქრება. მიუხედავად ამისა, პროკურატურამ სანადირაძეს დაზარალებული სტატუსიც არ მიანიჭა. ერთადერთი ფირმის ახევით მე დაჭერა რამე. ხოლა მაგერებოდა, რატო უნდა გაკეთე? ფირმის ახევა მოხდებოდა, ჩამცვალდნენ. მესმის ხო? სხვადასხვა თანხებზია საუბარი, რომ შესთავაზებენ თუ უნდა ეს მის ნებაზია დამოკიდებული, თუ არ მოხდება ბუდიში ამ ჟარგულისთვის ეს ფირმის ახევა მაინც მოხდება, ეს სიტყვა ახევა დაფიქსირებულია. მამია სანადირაძის მტკიცებით 2008 წელს წილები მას შემდეგ წაართვეს, რაც ვანო მერაბიშვილის ბრძანების შესრულებაზე უარი თქვა. სანადირაძე ამბობს, რომ შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი მისგან კავკასუსის უნიფორმაში ჩაცმული პოლიციელების მიერ აბონენტებთან ფარული მოსასმენი აპარატურის დამონტაჟებას ითხოვდა. სანადირაძის განცხადებითვე კონკურენტი კომპანია სილქნეტი, რომელიც გიორგი რამიშვილს ეკუთვნის, ქსელებს უზიანებდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი დანაშაულზე რეაგირებას არ ახდენდა. ამას კომუნიკაციის კომისიის და საგადა სახადოს ხელოვნური დაჯარიმებებიც ემატებოდა. სილქნეტი მოგეხსენებათ, ძირითადი დასაყრდენი იყო ნაციონალების. ლევან ყარამანიშვილი მოქმედებდა ნაციონალური მოძრაობის და მიხეილ სააგაშვილის მითითებით. მიხეილ სააგაშვილი იყო ბანდის ხელმძღვანელი, ატამანი, ბანდის ატამანი. და დანარჩენები კიდევ იყვნენ შესრულებლები. სანადირაძე ამბობს, რომ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ინტერნეტ პროვაიდერი ისევ სააკაშვილის ნდობით აღჭურვილი პირების ხელშია და ნაციონალურ მოძრაობას კვლავ მიუწვდება ხელი უკანონო მოსმენებზე. ამის დასტურად 2014 წელს რუსთავი ორზე გადაცემა განსხვავებულ აქცენტებში ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით გამოქვეყნებული ფარული ჩანაწერები მოჰყავს. ამ ჩანაწერების მიხედვით ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს დავით ოსუფაშვილი და ირაკლი ალასანია სხვადასხვა პოლიტიკურ საკითხებზე ესაუბრებიან. უცნობია, საიდან მოხდა რუსთავი ორში 2013 წელს განხორციელებული ჩანაწერები. რაც ოკეთახმებმა სწორედ მაგითო იყო მსგავსობა, რომ შეთანხმებით მომხდარიყო. ეს ქსელები, რაც მათ დაამონტაჟეს ვანო მერაბიშვილის ზეობის პერიოდში, ეს ქსელები რა თქმა უნდა ალბათ ისევ არსებობს, იმიტომ რომ ამის დემონტაჟი არავის არ მოუხდენია და ფაქტიკულად ნაციონალური მოძრაობის სამსახურში არის ეს კომპანია მთელი ტექნიკური საშუალებებით. რა გიქვით, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყველაფერზე აქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ მათ ყველგან უყენიათ ეს აპარატურა, მათ აქვს ეს მოსასმენი მობილური აპარატურა,
და აქედან გამომდინარე აკონტროლებენ სიტუაციას. კავკასიის ონლაინი 2000 წელს შეიქმნა. 80%-იანი წილი სანადირაძეს ეკუთვნოდა. აქციების 20%-ს კი ინგლისელი პარტნიორი ფლობდა. 2006 წელს კავკასიის დომინანტი კომპანია გახდა და საქართველოში მომხმარებლის 90%-ს ინტერნეტს აწვდიდა. კავკასიის ონლაინთან ერთად მამია სანადირაძეს დაათბობინეს კავკასიის ინტერნეტ მედია ჯგუფიც, სადაც ITVG და პრესაჯი შედიოდნენ. პროკურატურაში მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადეს. დავის დასრულებამდე განმარტებების გაკეთებაზე უარი თქვეს კავკასიის ონლაინშიც.